სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე დონალდ ტრამპს შტატების 47 პრეზიდენტად არჩევას ულოცავს. ძალიან დიდია თქვენ და ამი ხალხის მოლოდინი, არა მარტო ამერიკაში, არამედ მთელ მსოფლიოში, ნათქვამია მილოცვის წერილში. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს მის აღმატებულებას ბატონ დონალდ ტრამპს. ბატონო პრეზიდენტო, გულითადად გილოცავთ ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტად არჩევას. ძალიან დიდია თქვენ და ამი ხალხის მოლოდინი, არა მხოლოდ ამერიკაში, არამედ მთელ მსოფლიოში. მართალია, საინაუგურაციო გამოსვლაში მთავარი აქცენტი თქვენ თქვენი ქვეყნის გაძლიერებაზე გააკეთეთ, მაგრამ ყველა იმედოვნებს, რომ დასახული მიზნების წარმატებითი განხორციელება ზოგადადაც სასიკეთო ცვლილებებს მოიტანს და დაძლევს არაერთ სერიოზულ გამოწვევას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენი მისწრაფება დაიცვათ ქრისტიანულ ცნობიერებაზე დაფუძნებული საერთო საკაცობრიო ტრადიციული ღირებულებები და არ დაიშუროთ ძალისხმევა დედამიწაზე მშვიდობისთვის. ყოველი ხელმწიფება უფლისგან არის, მაგრამ ბედნიერია ის ერი და ის ხელისუფალი, ვინც თავის მსახურებას ღმერთს უკავშირებს. ნეტარ არის კაცი, რომელიც უფალზე ამყარებს იმედს. ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ, თქვენი ოჯახი და თქვენი ადმინისტრაცია. ღმერთმა დალოცოს ამერიკა და მთელი მსოფლიო. ღრმა პატივისცემით სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და მიტროპოლიტი ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის.